ის გეგმა რა არის? სოფლის მეურნეობის განვითარების ფონდი შეიქმნა. ეს ფული ჩემი და ან ნებისმიერი სხვა ხელისუფლების დანიშნულებით გადაიხადა. მეტი 80%-ით შევდებულა ჩაიტანო და წაიღო ასევე ერთი ხელის მოსვით ვერ მოგვარდება. ეს უნდა გვესმოდეს რომ ეს მოგვარდება ოჯახის ჯანდაცვის მომსახურება. უმუშევრობა არის ყველაზე რთული პრობლემა. ანუ გაჩნდება უკვე რეგიონებში ფულის მოსვლა. ჩვენ გვინდა რეალურად შევეხიდოთ ამ ადამიანებს ზამთრის პრობლემის გადაწყვეტაში, ეს არის გათბობის პრობლემა, ეს არის გაზის პრობლემა, ეს არის პრობლემები, რომელიც შეშასთან დაკავშირებული აქვს ამ ადამიანებს. პრაქტიკულად საარსებო საშუალების გარეშეა ხალხი დარჩენილი, იმიტომ რომ უმუშევრობა ისეთი მაღალია და სოფლის მეურნეობის სამუშაო მიწები დაუმუშავებელი დარჩათ, რომ პრაქტიკულად საარსებო საშუალების გარეშეა ხალხი დარჩენილი. ჩვენ არაერთხელ მოვითხოვეთ, რომ სპეციალური ფონდიდან გამოიყოს საგზნობი მხარდაჭერა ამ რეგიონისთვის, განსაკუთრებულად ჩიდა ქართლისთვის.